წლის სახელები 2011 დააჯილდოვეს დღეს ცერემონია ცოტა ხნის წინ ქორთიარდ მარიოტში დასრულდა საღამოზე პუბლიცისტური ენციკლოპედიის სახელების მე-9 გამოცემის პრეზენტაცია გაიმართა, ჩატარდა საქველმოქმედო აუქციონიც, რომელიდან შემოსული თანხაც პალიატიურ ცენტრს მოხმარდება. საღამოს ნატა მახვილაძე ესწრებოდა. ნატა, როგორც ვიცით, ერთ-ერთი პრიზი დღეს რუსთავი 2-ის პროექტსაც ერგო. დიახ, ერთ-ერთი პრიზი ერგო რუსთავი 2-ის პროექტს, ეს არის პროექტი ნიჭიერი და ის დასახელდა წლის საუკეთესო ტელეპროექტად. სულ იყო 25 ნომინაცია. წლის სახეებთან ერთად დასახელდნენ საუკუნის სახეები, მაგალითად საუკუნის სახეებში დასახელდა ლიანა ისაკაძე, თენგიზ არჩვაძე, ასევე საუკუნის სახედ მედიცინაში დასახელდა გულიკო ჩაფიძე. ასევე იყო სხვა ნომინაციების, მაგალითად წლის წიგნად დასახელდა გაზეთ პრაიმ ტაიმის მიერ გამოცემული წიგნი გმირი. ასევე წლის სახელმწიფო მოხელის ჯილდო ერგო მინისტრ რამაზ ნიკოლაიშვილს. პარალელურად მიმდინარეობდა დაჯილდოებასთან ერთად ცერემონიალი. აღსანიშნავია, რომ ამ დაჯილდოების ცერემონიალის პარალელურად მიმდინარე აუქციონზე ყველაზე ძვირად გაიყიდა 5300 ლარად გაიყიდა რამაზ ნიკოლაიშვილის მიერ გამოტანილი ბრინჯაოს მიგზების ქანდაკება და ასევე წიგნი საქართველოს გზების შესახებ. სულ ამ აქციის შედეგად შეგროვდა 23000 ლარი, რომელიც გადაეცემა პალიატიურ ცენტრს. ყველა სულოცავ, რუსთავი 2 სულოცავ ამ ჯილდოს და ჩვენს ძალიან გახარებულები ვართ. და კიდევ უკეთეს გავაკეთებთ. რუსთავის სახელით მადლობა. სულოცავ რუსთავის ამ გამარჯვებას და მართლა დიდი სტიმულია და მე სხვადასხვა იმის საშუალებას, რომ შემდეგი სეზონი უკეთესი. მეგზების ფიგურა, რომელთა ჩვენ საუკეთესო მეგზებს ვაჯილდოებთ ყოველ წელს, ყველაზე ძვირად გაიყიდა. რას ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ის პრესპული იმ ადამიანებს მოხმარდება, ვისაც ძალიან უჭირს და ჭირდება. უფრო სერიოზულად მე მინდა რომ ეს არის დაფასება არა კონკრეტულად ჩემი საქმიანობის, არამედ ზოგადად იმ გუნდის საქმიანობის, რომელიც კონკრეტული პროექტების შენობით არის დაკავებული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც გვირმა წლის წიგნის სტატუსი კი არა სახელი ჯილდო მიიღო, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ამაღელვებელი, იმიტომ რომ ამაზე მუშაობდა მთელი ჩვენი რედაქცია. მთელი სული და გული ჩავდებით ამ წიგნში, იმიტომ რომ ეს წიგნი ამას იმსახურებდა და დიდი მადლობა ყველას, ვინც ეს დააფასა და ვინც ჩვენთან ერთად მადლობა უთხრა იმ გმირებს, ვიზეც ამ წიგნში არის დაამბობი. ძალიან დიდი დაფასება, საკმაოდ ბევრი ჯილდოები მაქვს, მაგრამ ეს მაინც რაღაცა განსაკუთრებული არის. საუკუნის პიროვნება ეს განსაკუთრებული არის და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ყველა წარმოდგენილი ლოტი გაიყიდა საკმაოდ ძვირად, რისაც ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, ვინც შემოწირა ლოტი და იმ ადამიანებს, ვინც შეიძინა, მათ შორის ერთ-ერთი მეც ვარ. კავტონი გულიკო ჩაფიძის ფონოდოსკოპი ვიყიდა, ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც დღევანდელ ღონისძიებაზე მიიღო მონაწილეობა. დღევანდელ საქველმოქმედო აუქციონზე უპრეცედენტოდ მაღალი თანხა დაფიქსირდა 25000 ლარამდე. ეს თანხა მოხმარდება პალიატიური მზრუნველობის ცენტრს და იმ ადამიანებს, ვინც საჭიროებს პალიატიურ მზრუნველობას. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც მიიღო ამ აუქციონში მონაწილეობა და ორმაგის სიამოვნება იგება. უკვე დასრულდა პუბლიცისტური ენციკლოპედიის სახელების წარდგენა და როგორც ორგანიზატორებმა ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, მისი პრეზენტაცია უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდება სულ ცოტა ხანში.